ეთერში ახალი სამზე წინასაარჩევნო მესიჯები და ქართული ოცნების სოფლის განვითარების მილიარდიანი პროგრამა ირაკლი ალასანია სოფელ ორულში მოსახლეობას შეხვდა. სამეგრელოში კოალიცია ქართული ოცნების ფართომასშტაბიანი მანიფესტაცია, ანუ როგორც მას ალასანიამ უწოდა, ქართული ოცნების სოლიდარობის აქცია 9 სექტემბერს გაიმართება. ალასანია ამბობს, რომ ზუდიდის აქცია სხვა რეგიონებისგან გამორჩეული და მასშტაბური იქნება. კოალიციის ლიდერი სამეგრელო სოფლებში დადის და პირადად თხოვს ადგილობრივებს 1 ოქტომბერს საარჩევნო უბნებზე მივიდნენ და გააკეთონ პირადი არჩევანი, რადგან მათი მონაწილეობა ქვეყნის მომავლისთვის მნიშვნელოვანი იქნება. თქვენ ისით, რომ ყველგან ჩვენი აქციები არის უკიდურესად მოწესრიგებული, ორგანიზებული, თავისი უსაფრთხოებით, თავისი დასუფთავებით ამას შეერდება, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ენერგია და შრომა და მე დარწმუნებულია, რომ ზუგდიდის სოლიდარობის აქცია, რასაც მე ვარქმევ, აი დიდი სოლიდარობის, მრავალ 10000-იანი სოლიდარობის აქცია იქნება ყველაზე უფრო გამორჩეული, ყველაზე უფრო ხმამაღალი და ყველაზე უფრო შემკვრელი საზოგადოებისთვის.